H1N1 ვირუსით საქართველოში კიდევ ორი ადამიანი გარდაიცვალა. შემთხვევა დასავლეთ საქართველოში დაფიქსირდა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით. 2003 წელს გრიპით 28 ადამიანი გარდაიცვალა. რაც შეეხება ბოლო ორ შემთხვევას, გვანცა პაპავაძისგან შევიტყობთ, რა გახდა დასავლეთ საქართველოში ორი ინფიცირებულის გარდაცვალების მიზეზი. გვანცა გისმენთ. გარდაცვალება ორივე შემთხვევაში ქრონიკული დაავადების ფონზე გრიპით ინფიცირებამ გამოიწვია, კერძოდ პაციენტებს დიაბეტი ჰქონდათ. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ამბობენ, რომ ინფიცირების შემთხვევები ძირითადად დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზეა. მარტში სულ 18 შემთხვევა იყო, აპრილში კი არც ერთი. თუმცა აღნიშნავენ, რომ წელს წინა წლებთან შედარებით გრიპით ინფიცირების შემთხვევებმა იკლო. თავრესად შემთხვევები ასოცირებული იყო ქრონიკულ დაავადებასთან, რომელიც ჰქონდათ პაციენტებს, მათ შორის ბოლო შემთხვევაშიც ავადმყოფები შეპყრობილნი იყვნენ ქრონიკული დაავადებით, რომლის ფონზეც გრიპი სამწუხაროდ დამძიმდა. წლევანდელი გრიპის სეზონი იყო შედარებით უფრო საშუალო მიმდინარეობის, ანუ ტიპიური სეზონი იყო, არაფრით გამირჩეოდა ის ჩვეულებრივი სეზონებისგან, არ იყო მძიმე. წელს გრიპის ვირუსით სულ 28 ადამიანი გარდაიცვალა. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში მოქალაქეებს, განსაკუთრებით ორსულებს, ბავშვებს, ხანდაზმულებსა და ქრონიკული დაავადების მქონე პირებს მოუწოდებენ, რომ გრიპის სეზონური ვაქცინით აიცრან. დიდი მადლობა, გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.